დღეს დილიდან ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქუთაისში პარლამენტის შენობის ჩამონგრევის შედეგად კიდევ ორი ადამიანია დაღუპული, თუმცა ოფიციალურად ამ ინფორმაციას ჯერჯერობით არ ადასტურებენ. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქუთაისში დღეს პრეზიდენტმა მოინახულა, როგორც ამბობენ ქუთაისში, ის კიდევ ბოკერიასთან და უფროს ვაჟთან ერთად იყო ქალაქში დღეს დილიდან გადაკეტილი იყო ქუჩები. ბოლო ინფორმაციით ქუთაისიდან ნოდარ ჩაჩუა, ნოდარ გამარჯობა. დიახსოფო, ჩვენ ახლა მიმყოფებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის ერთ-ერთი მაღალი შენობის შენობაზე, საიდანაც კარგად ჩანს როგორც პარლამენტის გვერდითა ნაწილი, ასევე ის ორი შენობაც, რომელიც პარლამენტის უკან მდებარეობს და რომელზეც ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ იყო ჩამონგრეული. მე ახლა შემიძლია კადრში გაჩვენოთ ის ორი პარალელური შენობა, რომელიც პარლამენტის უკან დგას და რომელშიც პარლამენტის აპარატი უნდა გათავსდეს. მისი პირველი შენობის ერთი შენობის სახურავის ერთი ნაწილის დამრეცი კედელი არის მთლიანად ჩამოწოლილი. მე შემიძლია დავადასტურო ეს ინფორმაცია და თქვენ შეგიძლიათ კარტში ნახოთ სწორედ ეს ორი შენობა. დღეს ეს ინფორმაცია ასევე დაადასტურა დეპუტატმა დიმიტრი ლორთქიფაინძემაც, რომელიც ქუთაისის მერთან ერთად პარლამენტის შენობაში იმყოფებოდა. მე მინდა ზუსტად აღწერო, რაც ჩემი თვალით ვნახე. ეს არის პარლამენტის ახალი შენობის უკან მშენებარე ადმინისტრაციული შენობა, ნაგებობა სამსართულიანი კარკასული ტიპის, რომლის მშენებლობის დროსაც ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. და როგორც მე ამიხსნა და მე მინდა გითხრათ ბატონი გია თევდორაძის ნაამბობი ჩემზე, რომ ამ ჩაქცევას მოყვა ერთი ადამიანი 55 წლის ეს გვარად ნებიერი ძე. გარდაცვლილთან და დაშავებულებთან დაკავშირებით სხვა ინფორმაცია, სხვა დამატებითი ინფორმაცია ოფიციალურ დონეზე არ ვრცელდება. ისევ და ისევ რჩება ის ინფორმაცია, აქამდე რჩება ის ინფორმაცია, რომელიც იყო, რომ გარდაცვლილია ერთი ადამიანი 55 წლის ზესტაფონელი, რომელიც მუშაობდა პარლამენტის მშენებლობაზე. დღეს ასევე ადგილობრივი რადიოები და სააგენტოები, მედია საშუალებები ავრცელებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებითაც, რომ გაიზარდა გარდაცვლილების რიცხვი და იგი უკვე სამი შეადგინა, ანუ სამი გარდაცვლილია, თუმცა ეს ინფორმაცია ოფიციალურად არ დასტურდება. ჩვენ ასევე დღეს დილიდან ვცდილობდით გადაგვემოწევებინა სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში დაშავებულებთან დაკავშირებით ინფორმაცია, თუმცა როგორც განგვიცხადა სასტრაფოს ხელმძღვანელმა, სწორედ გუშინ, როცა მოხდა ინციდენტი, მათ გაგზავნეს ორი სასტრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა, ერთი იყო აბსოლუტურად უფუნქციოდ, ხოლო მეორემ ერთი გარდაცვლილი გადაიყვანა ექსპერტიზის ბიუროსთან. ეს არის ის ინფორმაცია, ის ოფიციალური ინფორმაცია, რომელიც არის გავრცელებული. არაოფიციალური ინფორმაციას კი მხოლოდ მედია საშუალებები ავრცელებენ. სხვა ოფიციალური კომენტარი ჯერჯერობით ქუთაისში არ გაკეთებულა. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობდით შეგვსულიყავით ქუთაისის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზეც, რადგან მე და ჩემი ოპერატორი ვართ პარლამენტში აკრედიტებული ჟურნალისტები, თუმცა ჩვენ არ მოგვცეს იმის შესაძლებლობა, რომ თავად გვენახა პარლამენტის ეს დაზიანებული ნაწილი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამის ნახვა ეხლა შეგიძლიათ თქვენ ამ წუთებში სწორედ აი აქედან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის ერთ-ერთი მაღალი შენობიდან, საიდანაც კარგად ჩანს ის ჩამოწოლილი კედელი, რომელზეც ჯერ კიდევ გუშინ ვრცელდებოდა ინფორმაცია, დღეს კი ამის თქმა უკვე დადასტურებულად შეიძლება. ნოდა, რაც შეეხება პრეზიდენტის ვიზიტს, ამბობენ, რომ ის დღეს ქუთაისში იყო და მოინახულა ჩამონგრეული ნაგებობა. დიახსოფო, დღის პირველ ნახევარში, სავარაუდოდ 11-დან 12-ის ნახევრამდე, ჩვენ შევნიშნეთ პრეზიდენტის ვეტმფრენი, ასევე პარლამენტის თავზე დაფრინავდა და გავრცელდა, ასევე ჩვენ გადაკეტილი იყო, ვეცადეთ რა თქმა უნდა პარლამენტთან მისვლა, თუმცა გადაკეტილი იყო მისასვლელი და საპატრულო პოლიცია არ გვაძლევდა შესაძლებლობას მივახლოვებოდით პარლამენტის შენობას. ასევე შემდეგ უკვე გავრცელდა ინფორმაციაც იმასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტი იმყოფებოდა აქ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ნახა ის დაზიანებული ნაწილი და უკვე დაზიანებული ნაწილი და უკვე გაემგზავრა და დაათვალიერა ქალაქი გიგა ბოკერიასთან და უფროს შვილთან ერთად. ასევე ამ ფაქტს შეესწრო ერთ-ერთი სააგენტო ჟურნალისტი, რომელიც თავად ყვება და სატელევიზიო კომენტარზე აცხადებს ვარს, თუმცა მან თავის ვებგვერდზე გამოაქვეყნა ეს ინფორმაცია და როგორც ის აღნიშნავს, პრეზიდენტი გიგა ბოკერიასთან და უფროს ვაჟთან ერთად ქალაქის ქუჩებში სეირნობდა, თუმცა მას არ ახლდა არც ერთი ტელეკომპანიის ტელეკამერა და ამის ვიდეო ამსახველი კადრები არ არსებობს. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩო ქუთაისიდან, ველოდებით ჩვენგან ახალ ინფორმაციებს.